გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი, წარმოგიდგენთ Microsoft Word 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს და ჩვენი შემდეგი თემა გახლავთ ფურცლის მინდვრები. ზუსტად ფურცლის ჩარჩოები. Display menu-ში არის ბზანება page border-ი. მისი გამოძახების დროს პირდაპირ გამოდის border and shading-ის პანჯარა, სადაც გვაქვს ჩვენ მოთავსებული page border menu, თუმცა ეს menu თქვენთვის შეიძლება უკვე ნაცნობია თუ თანმიმდევრულად უყურებთ ვიდეო გაკვეთილებს, ნაირჩევდით ბზანებას home menu-ში, მაგალითად paragraph channel-ში border and shading-ი, სადაც ჩვენ მიმოვიხილეთ border-ის ნაწილი, მაგრამ არ მიმოგვიხილია page border-ი. Page border-ის ძალიან მსგავსია border-ისა, თუმცა ჩვენ დეტალურად გავივლით ახლა. მაგალითად, შევარჩევთ ჩვენთვის სასურველ რომელიმე border-ს და მივცემთ მათ შორის მას ფერსაც. დაუშვათ, მივდით ავირჩიოთ მწვანე ფერი. ასევე შესაძლებელია ამ მწვანე ფერისთვის სისქის შერჩევაც და შემდეგ ბზანების მიცემა OK და ნახავთ, რომ მთლიანად ეს ფონი, ასე ვთქვათ, დადგება ჩვენ დოკუმენტზე ჩარჩოს სახით. ასევე თუ page border-ში შევალთ და უკვე შეგვიძლია შევცვალოთ მაგალითად დიზაინი ჩვენი ჩარჩოსი, ავირჩიოთ მაგალითად სხვა ფერი და ავირჩიოთ უკვე სხვა სისქე და კლავ მივცეთ OK, ნახავთ რომ უკვე ძალიანად გადაკეთდება ეს დიზაინი. Page border-ში ასევე შეიძლება ჩვენ მოვახდინოთ რაიმე სხვა ტიპის ცვლილებაც. დაუშვათ, ავირჩიოთ art ნაწილი, მაგალითად ავირჩიოთ ესეთი ნაძვის ხეები, დავაჭიროთ ისეთან, რომ გაუთიშოთ ზედა და ქვედა border-ი, მივცეთ OK და ნახავთ, რომ აი ესეთი ფორმის ფონი დადგება, ანუ ჩარჩოები ჩვენს ფურცელზე. Page border-ში ასევე შეგვიძლია ნახოთ, რომ ხაზის შერჩევის დროს შესაძლებელია რომ იყოს მითითებული ფერი, რომელსაც დავუშვათ აი ესე გავთიშავთ. ახლა მე გადავალ დავუშვათ მწვანე ფერზე და კლავ დავაწყებით. აი ნახეთ, უკვე მივიღეთ რომ ეს გვერდი არის მწვანე ფერის. ასევე შეგვიძლია ავირჩიოთ დავუშვათ ლურჯი ფერი, დავაწყოთ ამ ხაზს, გახდება ლურჯი ფერის. ავირჩიოთ იასამნის ფერი, დავაწყოთ იასამნის ფერს და გახდება იასამნის ფერი. დავაწყობთ OK-ს და მივიღებთ შესაბამის ჩარჩოს. თუმცა დოკუმენტში შეიძლება არსებობდეს კიდევ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სექციები. სექციებს ჩვენ მომდევნო ვიდეოებში განვიხილავთ, თუმცა მანამდე ვიტყვით, რომ სექციის არსებობის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ, რომ ნებისმიერი ფონი, რომელსაც თქვენ შეარჩევთ, დაყენდეს ამ კონკრეტული სექციის სექციაზე, სადაც გეხართ. ანუ დოკუმენტის მხოლოდ ერთ ნაწილზე მოხდეს ამის დაყენება. ჩვენ, რადგან სულ ერთ სექციანი დოკუმენტი გვაქვს, ფლიანად ფონად ყენდება, მაგრამ მე ახლა ვაქცევ ამ დოკუმენტს ისე, რომ ის იყოს, ასე ვთქვათ, მინიმუმ ორ სექციანი. და მოდით ამას ნახავთ, რომ გავაკეთებთ ჩვენ layout menu-ში break it და next page. თუმცა ამ თემას ზოგადად ცალკე კიდევ ავხსნით. დაუბრუნდებით მაგალითად design menu-ს page border-ი და აი ამ ნაწილში უკვე ვუთითებთ, რომ იყოს, მოდით დავუშვათ კლავ ესეთი რაღაც ნაძვის ხის ფორმის დავუშვათ და მივცეთ, რომ არა მთლიან დოკუმენტზე, არამედ მხოლოდ ამ სექციაზე, ანუ სადაც გგევართ OK და ხედავთ, რომ პირველი სამი გვერდი არის სხვა სექცია და მივიღეთ აი ესეთი ფონი. თუ page border-ში მივუთითებდით, რომ პირველი სექციის პირველი გვერდი მხოლოდ, მაშინ ნახავთ, რომ ამ სექციის მხოლოდ პირველი გვერდი მიიღებს ამ ჩარჩოს. ხოლო თუ მივცემდით ზანებას ამ სექციის ყველა გვერდი გარდა პირველისა, მაშინ პირიქით მივიღებდით ესე. Page border-ი მოკლედ სრულად ავთვისებული გვაქვს და შესწავლილი გვაქვს. დავაყენოთ ახლა ყველგან, მივცეთ OK და დავალოდოთ შემდეგ ვიდეოს, რომელიც უკვე შეეხება ცხრილების თემას.